არ მიყვარს ჭორბილური ხელისუფლება და მინდა რომ იყოს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც მიდის ევროპისკენ და ჭორბილა მიდის ჭორბილისკენ. აი, ჭორბილური ხელისუფლების მათ აი მე კონკრეტული პრეტენზია გაქვს აი კონკრეტულ და რა რა ყველაფერი პროვინციალიზმი, პროვინციალური ფაშიზმი, რომელსაც ისინი ასე გამოიხატა ადრესის და ბოღმის მეტი მოჭერ მაგალთან არ ვერ გული შეგვიდა 200 ლარს მოხდა ამაზე და ჩვენ უნდა ნატოსთან უნდა ვიყავით ჩვენ რუსეთზე არ გვინდა და ამიტომ 220 ლარს რატო დაგვინდა 220 ლარს მისთვის დაგვინდა პენსია მაგაზე გაპრაზებული ვარ და ჩვენ გვინდა ნატოსთან და მიგაჩერათო ქართული ოცნება გაშორებს ნატოს ბატონო მიგაჩერათო დია დია და ივანიშვილი არის პუტინის გასა მე მინდა რომ საქართველო იყოს დასავლური ფასეულობების ქვეყანა და ერთხელ სამუდამოდ გავხდეთ ჩვენ თავის პატრონი რა მეტი არაფერი ძალიან ადვილია გიყვარდეს შენი ქვეყანა და იყო პატრიოტი რა რატო ფიქრობს ეს ხალხი რომ რაღაც განსაკუთრებულია ეს და ყველა პოლიტიკაში ერევიან ესე ფიქრობენ მე ვხდები რა თუ გიყვარს შენი სამშობლო უნდა გააკეთო ის ასასწრული რომ არის სწორი ნამდვილი აქცია იქნება იმის დასაწყისი რომ საქართველოს საზოგადოებამ ამბობს ბოლოს და ბოლოს ხმა განსხვავებული აზრი იყოს მოსმენი და ასეთი აქციები ჩემი აზრით გამოიწვევს ძალიან კარგ შეგამოიღებს ძალიან კარგ შედეგს. რატო ვაჭერთი? იმიტომ ეს არის დაფიქსირება ჩვენი უწევი პოზიციის იმ საქართველოს და ისრაელის ევროპისკენ ევროპის ნატოსკენ ეს ერთ და შეიძლება რა პრინციპში ეს ოპერაციის უბრალოდ დაფიქსირება ჩვენი პოზიციის ხო? არც არაფერი არ შეიძლება ჩვენ როგორც ვიდექით იმ პოზიციაზე იმ პოზიციას დავრჩებით. უბრალოდ იმედია რომ ივანიშვილის მთავრობა რომელსაც ძალიან უნდა შევიდეს ესეგეში არა და ევრაზიის კავშირში ცოტა მაინც დაფიქრდება იმ შესახებ რომ ასე მარტო ჩვენს გარეშე ეგეთი ვერ შევიდა. ჩვენ თანაზეც იგი არ გამოვოთ. ცოტა ჩვენი კარგი. აქის რაოდენობით თუ ხართ მაყოფილი? კი, ცოტა საკმარისი ეს ჩვენ ვიწყებთ აქციებს თავიდან. იქ ვიყავით 4-5 და ჟურნალისტები მეტი იყვნენ ვიდრე ადამიანები. მართლა გასულები აქციაზე. ეხლა მე ამ ხალხს რაოდენობით ვეს